Dobre, sami mogę stalme bitte da wir passen mir gebere wo. Aber ich sem loga um sare bodo arkhistum rebo gogo ne bodo bitme bodo tachal kono va. Der klove stai ta agent ist simulator agent simulator ist tamash sa. Sadat go wanan Cassandra ida. Ama sada var ki bitu ki ama. So mokre da nishnu va. Ta. Mokre sadat chuen mushao imisatvis ra. Picho. 90% gwak. Вот и вся рата. А вот сада. Лево там еще не так, не? Ну, карга, да. Мера раца фикра. Да. А вот акку кхару, это кайра бугават, вот он бавши хумар вичал, чёрт, ама бавши. А рабат мы дыдре бюро, если у канту прасти. Палепши ми куре. Палепши ми куре. Дыдреби ара, вот растет мы дятлас. Дыдреби ара, вот ху. Кай. Я контейнеры мегуна. Иго. Так, то-то гай ге. То-то, пичо. Дыдреби ара, дыдреби ара, вот ху, гай ге. Морча. Морча, мия масе сярда в тоге. Сео. Წავედით. Წავ ა მოიცადე საჭმელი გვაქვს საჭმელი გვაქვს საჭმელი ბიჭო აი სახლი გაიმაგა ეს დედაფეთქებული რაღაც ვერ თავყილი ვერ ფერაფერი 24 number 24 მმ საერთოდ არ მიჩანს ეს 24 აკა ბიჭო რანაირად არის ეს გაბაგურ კარგი ნაგავი არ ყრია. ო რა დალაგებული მაქვს, უბრალოდ ის მინდა დახო ეს მეცადე. საჭმელი, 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 საჭმელი. შევჭამოთ, დავლიოთ, საჭმელი, დავლიოთ. აი ესაც მივაყოლოთ ხა. აი ეს უკვე საკმარისი უნდა იყოს. შევიძინოთ კიდევ რაღაცები. Este, este, lurjebi, aha, aha, kai, hop, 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 kai, gada baka nebe kakor, ahi, aha, kai, e, так за а бичок окей сро гавакете исто то о ეს როგორ სტანდარტოს მიშლეს а короче აფქანთ ახლა ეს იმოდი გავაკეთოთ სახლის სახლის კი მე შეიძლება ვაკეთებინ მაგას კომპინა დიზაინ ოფისი აკი ბატონ а დიზაინ ექსტერიერი აი ვივეს გავნახოთ აბა როგორიშ ა ო უ იო იო ა ა მ ვა რაზე გზუალური ой так ჩემი კომპიუტერი ჩა აზერტივ მონიტორი ჩემ მონიტორს აჩვენებენ ვითომ თუ ასეთი ესეთი თუ ასე მე რომელი ჯობს მოდი ესეთი იყოს ო ეს 2000 ღირს ა მაგრამ ჩვენ გვკიდია რაც ღირს ამიტომ ეგრე კარგი აბა გუბებო აბა მოდი ხა დამლაპარაკეთ და მითხარი აბა შეგამდენი გააკეთე იქვიყავი, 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 გავაკეთე 30000. ყოჩა, ყოჩა მომწონხარ. აბა შენამდენი გააკეთე. იქიდან იქიდან 21000. 50000 უკვე გვაქვს. შენ გენერალება გამახარე, გამახარე. ამას არ ექნება ბევრი. აუ, ამას სამ ეს სამთან იყო მარტო. ერთმა არ გადაუხადა.
ஒருமுசம் எவரு நம்பியிருமா இருக்காது இந்த கீழே தான் மிதாவில் பாருங்க உங்களை சிக்கன சொல்ல என் மகன் சார் நிறுவோம் தாக்க தாசம் முஷாவும் முஷாவும் காய்கோ போச்சு நான் தான் காய்கோ போவேன் தாவதி தேவா ஒருமுசம் எவரின் ஆ ஒரு ஒருமுசம் எவரு நம்பியிரு சார் இப்போ லாசம் திண்டுருலா திருச்சி ரொஷே வாசா எப்பிச்சோ தாய் ஹார் மிட்டா தான் புள்ளை காகி தாவுதா ஜம்மாவோ Magistana sahtoro kira obdi. Era sapire, bdira ge gonaro. Pahordo es meore ari. Gamarkiba genetsvale. Tormeti atasi gas gadasakhteli. Au tota kuli stim gaçedili varo da. Nu tutan nakhmaharo rogor. Madlobeli viknebio, spane druga da gikhado. Ra khvar. Nu, cargi, ha. Mede. Să vă gădă, Mihade. Opa, opa, opa. Opa. Surprize, momițeles. Da, ეხლა რო გავიდე პირდაპირ რა მოხდება რა მაინტერესებს. იცი, აქ ეს არ ჩავატარო და მე ჩაფა გავიდე. ხო? აფერი არ მოხდა? შემომიში, შე გადავიფიქრე, შემომიში. შემომიში, გადავიფიქრე. აი ხო. არ სხვა ერ გიქნება შენ ფული მე ისე გა. ოკეი, წავედით. მოკლედ შეჯერობით ახალსახლებს აღარ ვყიდულობ, იმიტომ რომ მინდა რომ ეხლა მილიონზე ავარდეთ და აი მერე რაღაც იყოს ჩვენი კასანდრა. ასცმერე შეატყვებს და ნამუსი, ჰა? ასცმერე შეატყვებს და ნამუსი. საბოლოო 24 ბინა სად არის ეს უნდა ნახო რა. რა უბედურება, ბიჭო. 24 ბინა თან მაქვს, თან არა მაქვს. Идеалური სიცოცხლეა შეგნით. რავის შენჭირიმე. ვისადრე აბაკ ამ მის პანჯრებში შევიხედოთ. ახლა იდეალური სიცოცხლეა. ბიჭო, რატომ მიწერია აბა იქ რაღაც არის? ამას ძე დაფეთქებული რო გავიდა ხო? კაი. დავედი მე დავიძინ. შემდეგი დღე გვაქვს, მეგობრებო, 42 ბინა კოლავარი ხდის. ამიტომ ეხლა მივიდეთ. და საფუძვლიანად გავაფორმოთ. ეს რატომ არის ხდი? Ბოდიში შეძლებასო ეს ესე უფრო სპანაერ გადაგიხდებ დიდი მადლობელი. აჰ, ჩემი, кай წამო. Давай. Опа, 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 опа. Давай. Опа. ამდე ხაში გამოვარ, ისე. ამდე ხაში და საათი უნდა დამინიშნო ხო? ჰე, მაგარი იქნება. კაი, მაგან გადაიხადა დრომელი. დავედით ფეთთან. ოჩა მეტი აღარ თავყავს მე მგონი. აა. ო, აღარა ყავს. პროსტა ახლა ჩვენ გვაქვს რა, იცი? ჩვენ გვაქვს დასალაგებელი სახლები. რომლებიდანაც გავიდნენ კლიენტურა გავიდა, გაიგე ბიჭო.
GT-ам ბავი რა, ანუ კაი, მაშინ ახლა ჩვენ ეს გვაქვს ეგეთი ერთ სახლი, ორი, სამი, ოთხი სახლი გვაქვს. კაი. დავალაგებ ახლა მე ამ სახლებს და მე გავაგრძელებ. და ეს დალაგდა. წავიდა. სამაკ ნახევრად მებელირებული გვაქვს ბიჭო. 3000 ყველა დაუბრუნდა 4000. ხომალღა და 4500. ну кай 4500 იყოს ძმაო. ა так, შემდეგი ბინა. შემდეგი სამი ბინა იქითკენ არის. ოკეი, დავედით. кай დავალაგე ეს ბინა, მაგრამ ჯერ ამას არ გავაქირავებ, იმიტომ რომ ხვალე იქნება სატყობის რომები და მინდა იმას ავკნა. სატყობში რაღაცები იქნება მოვიგოთ. მოვიგოთ რა ვიტიბოთ. შენგენ ასფალე. შენი ჭირიმე შენია. მანქანას ფარი არ შერჩენია. აჰა. აი ეს რა გავალაგოთ. ოპა. მოკლედ დავალაგე ხა ბინები და ხვალე სატყობის რომებში. მე ვიღებ მონაწილეობას და ვნახოთ რა გამოგვიყვან. აუ, ჩემი რა მოსტრიალი. დაი, წავიდეთ ახლა დავიძინოთ. ماشي, ასე შემდეგი დღე 92% ურთიერთობა. აბა, რამის ხომ არ გამიხსნი ახლა? შენი როგორ გავიდა? ნახე შენ ზო ფიქსობდი. შეგიძლიათ პაპული მაწეს, ხო? 20000 შემიძლია მოგცე. ოხ, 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 ოხ. გამდიდედი ხო შენ ჩემი არ იყოს? აა, შენა ბიზნესი გაქვს, საინტერესო, ა? ასთან ბიჭოს, ფაიზან მოგაქვს შენ ფული? ამიხსენი, ა? რაღაცა ვერგა. ფუტბოლის სახლი. ო, აქ ხალხი მოსულა ბიჭო. так, აბა შენ პონჩიკ ნახს აბა 6010 დღეო. აა, აუ, ეს პოტა დიდი არის და მარა ღებულობ მაგ პასტოს. აა, ღებულობ, ღებულობ, დაიღე, კაია. დაიხარე, შენი იყოს. 10 დღე შენი არის ეგ სახლი. მეტალი აქა. მეტი, აა, როგორ არა, მოგე. ხოღალდი. და კიდე ხოღალდი. так, аба ახლა ხდება, ნატაშა როგორ ახლა გამარჯობა. აა, так, აბა შენ რა არის? 50, აი 52 გადაიხადა უკვე. გუშინ მე გადამიხადა, ახლა უკვე ამას გადაუხადა. საინტერესოა. 40000 შევა შედგაო. შეადგინაო. მაგ ყველაფერმა 19000. ძალიან კარგი. практикуал миллионზე ავდივართ უკვე ლამის და ამან 5000-ო მარტო. ამას ცოტა ყავდა ეხა, იმიტომ რომ გინებლი გასაქირავებელი მაქვს. მაგრამ მოიცადეთ, ოპანე. აუ, დღეს არ არის ბიჭო ეგ ამბავი. ხვალე არის, ხო? მაშინ ჩვენ ეხა დავწყდეთ მაღაზიაში და ერთი სახლის გასათყობი ავეჯი თქვენ თვითონ ვიყიდოთ და რავი, ძველი კი დაჯერება, მაგრამ არა უშავს. მე ძილად ქირავდება და ამოვიერებ მაგთან ხას. ჯობს არ გავღორდეთ. აი ეს კი უნდა გავყიდე, იმიტომ რომ აი ეს უნდა გავყიდე. აჰა. დაი, დახმარეთ. ესე იგი ჩემო კარგო, ეხლა მიყურე შენამენა. შენამანა კენა. ელა, ელა. ერთი кай სატოლი გვინდა. კრესლოებიდან ძმებო. დივანი გვინდა. და რა ვერთი ესეთი დავით. ოკეი.
es que eres Loa, ¿no? Pavilevi. Ay, ajá, Pavilevi, ajá, Papshevur Sarsdavi, ajá, Dekori, Dekori, Dekori Shenada, ajá, Eti Eseti, Ganateba, Eti Eseti Ganateba, Davidior, Magidevi, Eti Eseti, Davidior, Magidevi, Gadaskamevi, Da, Davidior, Tasteve, Eseti, Ori, Sami, Otchi. Rapasjanie bzdebik sięgnie ramezy mukmele wtuara jak dżerarwici. A jest mrgwali magida wirgidotca, jest i komputer jest magida se wirgidotca. Aj, asy. Da, a maci wuri sam pavida rame rume bicho. Jest i sati wirgidot. Gordi robic wirgidot. Ახლა ვიყიდოთ კიდევ მონიტორი გვინდა, მასივარი გვინდა, სარეცხის მანქანა გვინდა. Და გაზქურა გვინდა. ო, ეს რამაგარი კომპიუტერი გაიჩიტა და ესაც გვინდა ძალიან ძვირი. Ვირებში გადავვარდით იმენა, რასაც ქვია, მაგრამ იმედია ეს ყველაფერი იმას იზავს. ფას ღირს, ფასტი. აი, ჩავკვირთავ ახლა ამ ყველაფერს. აუ, ამათ უყური სადად განა, ზემოთ. Ах, бандраджан, да бог. Ох, чемика и Николай. Не страха са пучи дреба то. Армин дрейк. Ezt a szart is feliratú akkor. No kájhá, ez a szart. Szávét. No oké, gada utcpéte, a jak ormoz, mi ormoz a binási, se vitánot avegyi. Megobrebo. No szávidet. Tegyen a szartolirat, mondta, hogy nem bátták. Azt te. Na aucie mi rano jest tak. No gorty robię. Wardrobe. Tak, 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 tak. Aste. No kolet. Ara, jest wardy sferi rasari armuszowc. Ale idę gmywa pochodu. A zriadak na gałkitu. Aha, მოკლედ ყველა 20-ვე ნაჭ 20 ნაჭერი შემოვიტანე, გავაწყე ეს ბინა. აი ესენი კი საკეთებენ ახ არ ვიცი, მაგრამ მოკლედ ეგეთი რაღაცა არის. კაი, და უკვე კაი ბლუმად შეგვიძლია გავაქირავთ. მე 40 ნომერი წავიდა, მეგობრებო, ესე იგი, აი ეს 40 ნომერი 6000-დან კი იაფი იქნება, ხო? 6200 დამტაცებენ ხელიდან, დაჟე 300-დან ალბათ. კი ბატონო, 6300. აჰა. ნეგარი. დავედით, ხვალე უკვე ის იქნება საწყობში, საწყობიდან იქნება კონტეინერები ვიყიდოთ და ერთ ბინას კიდე გავაწყობ იმ კონტეინერებიდან აღებული ავეჯით, რომ იქნება ცოტა მეტი. Metat galaktirao, ra. No male, male, bevri puli, male, male, bevri puli. Kassandra unda dava kama kopilo, animal unda dava kama kopilo, samo gled. Okej. Modi, eba je tik ide sad u tamo tmu za procent, eba ura hrašen iskri, ura hrašen iskri, ura hrašen iskri,
Skargat, bodi rokhan ti tri ha ra da sadini bes tamodi ashe mit ya pavim kiwa ha kum esto shema pavik kiwa bodi ba ekha ekha vurtat boshu ze boshu stis kiwa ba tavi tatsa da adre khomala listat იქნებ თუ რომ დაველოდოთ კიდევ კარგი ძვირფასო კარგი ძვირფასო კარგი დაველოდოთ ცოტაც კიდევ მილიონი მექნება მალე და მე ვნახოთ 100%-ზე რო იქნება უთიერთო მე რა ვიტყვი და მე რა გასწავ აჰა ოკეი რა ხდება გასწავ რატომ არ მომდის იმისი? აა, სრედუ ხვალე იქნება დღეს არა, დღეს პორნიკია, სრედა არის ხვალ. ხვალ იქნება სატყობის ამბები. აა, კაი, ნუ ხვალე რა კი სატყობის ამბები იქნება, ჩვენ ახლა წავიდეთ. და აქ მივხედოთ ქალბატონებს. უკაცრავად, უკაცრავად. მეღაცა დაანაგვიანა. კაი, აბა გენაცვალეთ შენ მითხარი. აბა. ეფრე მინდაო, ეფრე. ფანტასტიკა, ეხლა ვე მინდაო. ეხლა ვეგინდა და აჰა, ეხლა შენი იყო სკენა. так შენ ხალბატონო ამასია ფიანი შე ნა ნა ფიდრიფუნდა 1600 ძალიან კარგიო მიაფიაუდა მინდაო კარგი მიიღე თუ გინდა კარგი აბა შენ რა შეიძლება გამახარებელი დღევანდელი მონაგარი რა გაქვს 28000 ძალიან კარგი აბა შენ რა გაქვს მილანა მონაგარი დღევანდელი 32000 ყოჩაღ და მილიონიც გაგვიხდა შენ რა გაქვს მარტო მე13 და ნაიღო დიდი დიდი მადლობა კარგი რა გავაკეთოთ ახლა ჩვენ კიდევ ჯერჯერობით სანამ ну кай ჭამოთ ეს ერთი ჯერჯერობით რა თქმა უნდა და მერე კიდე ხოლმე ვიყიდო ისინი ავეჯი და კიდე გავაწყო რომელიმე ბინა და თუ დაველოდოთ ხოლმე ნაშასტე შემდეგი დღე აუქციონი გახსნილია და 42% არაცილდა ახლა ჩვენი ამბავი რატო მე ეს გაიბაგა თუ რა ხდება აი მოდება შევინახოთ ოკეი так თავიდან ჩავწერთ ახლა უბრალოდ გამიკვირდა ახლა ესეთ ისე იწეოდა ეს ყველაფერი რომ მილიონზე უკვე უნდა შექმნა აი ბატონო არც ეგ არის პრობლემა ამოვივაჭროთ აუ ახლა კიდე თითო ნაჭერი იქნება კონტეინერებში ეს ახლა კიდე მომატყუილებენ მოგდანთან მოგდანდით მოგდანდით ა მე ვიყო პირველი 838 ვიხდი კონტეინერი ჩემი იქნება ხო ბატონო ვაჟ ბატონო ჩემი იქნება კონტეინერი კარგი
Pamiętasz, jak i pas, jak ja. Pamiętasz, kur ta sobie ciemier kontejner. A ma słowa się odkryta z diawelit. Jestem niech rachut, te sami ukłany niste łatwo wyjamat. Odkryta się ukrasti sami, gary luleja. Czem regim? Rachutas. Kurcia ta stiga da wychadzimy, czym kontejner, czy tajma wchodzi. O, jest mega okej, mega. Mega okej, dam tu me. Wermi uchty. Wera się uchty, de bolos. Kaj, aha. Aha. Ehe. Ende. Ende mit. O, same te zakresy odkrytości, odkrytości ori, odkrytości sami, jak idulia. Klasu zatrzymać. A te zatrzymać. Ori, a te zatrzymać. Samia ta sasati esti, samia ta sasati ori, o, samia ta skutasi esti, samia ta skutasi, ohohoho, otkiatasi esti, otkiatasi ori, rai, otkiatas, kaj, jeszcze czy mi ja mam głos. Okej, to będzie taką nachod. Abyśmy Milana. Ozda Erkiatasio, Didi Maldoba. Henry. O, okej. Araszo. Stawić te chłopak kontejnery. Wala czoły tyje. Podchybę mi tyje. Tak, garderoby, a garczaj tyja kontejner się chowa. Aha, jak... Jest tak, gdzie jak idzie? Sanatki. A, tak. A baga ma charakter, a on da gaga charon. I kłębian chwila na ile to upe. Ale przestał argitować, więc się mi to. Na chwila. Wejmy. Radosz tu odkwieta sobie do chłopieta sobie gada wychady kontejnery. Przybi co? Wiesz. Wesrady, byczo, i se wesrady zagliw. Nie dam ten jedno tak kamicie do tam, czy nie sam. Się opizdę. Dargi, mego brebuje chlamis. Kiedy tam jeden czat jest i zagar, mógł kiedy gać się tam. Jestem przy milionze awedit. Ale jestem na chałabę, jeśli echła tu. Kaj, może tam jeden czawi, to dobra, na chód. Moi co tam ludzie. Ej, am dzieratki, tam i masplat, zalian blumer. Mówi, daj mi lepszy.
Lomorave digamos vida me cobrebo sakai por no es chai te va y mal masto sakai por tipo no es que ori sakris gasta por vida vida que ya ya que si me voy a estudiar tipo que me urbino tar que me fumara peri gavak Dawid, ty chcesz się wolać, to gawaki raut. Aha. Dawid. A, kiedy ty sala para kowaki, to jest tam. Tu stary, że jest to ormuz dla mnie, jesteś i oto tam był napór. Maka na magari, wujki, to jest twój. Tak, a barach ty bez mostu na stole, to który jest to statuary chli. To mogłem być tak jak chli otwóra miura. Kaj, co to z dagacki? Media armo ma twój lep. Okej. Czenki ta widzę, to na chod robel bina skał rime pedi da robel bina si szewa es avedzi. Okej, a my tu nasi otcy na ciebie ukośle witane, ozdamy pamięć ja. W nachod habaram dena gagwi kira odeba. Ozdamy pamięć, że leba szpida dacki tawi, te stara szpidi bevria, jak się jalbar. Jak się jatas orasi. Opa. No się idze leba, a. Nie posłuchaj, jak się jatas orasi. Ratoma cara. Kiedy tak czas parta szorzyć, stawić. Opa, oba kiedy kalawe la paragot. Na te skrzyła. Mody gawę to samarą. A, na magdala magastar. Stawić zinut. Echaram dyni myknę, bo kule jada. A to na szczęście nie widać, bo to by był na chod. O, otwórz otwórmy tarcz chyba to. Teraz jest tak, nie? A? Teraz jest tak, nie? Mietki gogo. Dara tarcza do góry, a ma się da tarwić. Echa się lewa łukę? Așa rău, dacă ce mintre de alien dacă le lii coda, el de bău, da spre nebău. Aba mi-i care era în ginda? Gai. Ok, da mi-i dau un tarot, ce mă, îți vii pasul mego brebu, de like-e bit benzea, cam uite de tarhi, da tu ești comentare bit, da, ești mai ce-o fă bit, ești mdec video și nahut, ike ne-o ești mdec seria și mai ești. Da vi coliot, Ni Cassandra, lo mocci. Ok, abahida, abaho, mamma va, ciao, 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 ciao. Tamasha podcast, tamasha, bene, dobrego. La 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 la